ბიზნესის განვითარება, ბიზნეს დეველოპმენტი, მოიცავს როგორც სტრატეგიულ დაგეგმარებას, ისე გაყიდვებს, მარკეტინგსა და ეფექტურ მენეჯმენტს. აი ხუთი საუკეთესო ბესტსელერი, რომლებიც მსოფლიოს წამყვანი ბიზნესმენებისა და ანალიტიკოსების მიერ არის აღიარებული. 1. Lean Startup, ერიკ რისი. ეს წიგნი რევოლუციურია მათთვის, ვისაც ახალი პროექტის ან ბიზნესის დაწყება სურს. მთავარი იდეა: როგორ გამოვიყენოთ რესურსები მაქსიმალურად ეფექტურად, რათა არ დავხარჯოთ დრო და ფული ისეთი პროდუქტის შექმნაზე, რომელიც ბაზარს არ სჭირდება. რატომ უნდა წაიკითხოთ? ისწავლით მინიმალური სასიცოცხლო პროდუქტის MVP-ს შექმნას და ბიზნესის სწრაფ ადაპტაციას მომხმარებლის მოთხოვნებზე. მეორე, ცისფერი ოკეანის სტრატეგია, უ ჩან კიმი და რენე მობორნი. ბიზნეს სტრატეგიის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი წიგნი. მთავარი იდეა: ნაცვლად იმისა, რომ ებრძოლოთ კონკურენტებს გადატვირთულ ბაზარზე, წითელი ოკეანე, შექმენით ახალი, თავისუფალი ნიშა, ცისფერი ოკეანე, სადაც კონკურენცია არ არსებობს. რატომ უნდა წაიკითხოთ? დაგეხმარებათ დაინახოთ შესაძლებლობები იქ, სადაც სხვები მხოლოდ სირთულეებს ხედავენ. მესამე, კარგიდან საუკეთესომდე, ჯიმ კოლინზი. კოლინზმა და მისმა გუნდმა წლები დახარჯეს იმის შესასწავლად, თუ რატომ ხდება ზოგიერთი კომპანია გიგანტი, სხვები კი საშუალო დონეზე რჩებიან. მთავარი იდეა: სისტემური მიდგომა, სწორი ადამიანების შერჩევა და დისციპლინა არის ის, რაც საშუალო კომპანიას ლიდერად აქცევს. რატომ უნდა წაიკითხოთ? იდეალურია მათთვის, ვისაც სურს არსებული ბიზნესის მასშტაბირება და გრძელვადიანი წარმატების მიღწევა. მეოთხე, ატომური ჩველები, ჯეიმს კლიერი. თუ ბიზნესის განვითარება გსურთ, ჯერ საკუთარი და თქვენი გუნდის ეფექტურობა უნდა გაზარდოთ. მთავარი იდეა: დიდი ცვლილება იწყება პატარა, სისტემური ჩვევებით. რატომ უნდა წაიკითხოთ? ბიზნესი პროცესების ერთობლიობაა. ეს წიგნი გასწავლით, როგორ დახვეწოთ ეს პროცესები ისე, რომ ყოველდღიურმა მცირე გაუმჯობესებამ წლიურ ჭრილში უზარმაზარი შედეგი მოგცეთ. მეხუთე, ნულიდან ერთამდე, პიტერ ტილი. PayPal-ის თანადამფუძნებლისა და ინვესტორის ხედვა ინოვაციებზე. მთავარი იდეა: ნამდვილი პროგრესი მოდის მაშინ, როცა ქმნით რაღაც სრულიად ახალს და არა მაშინ, როცა უკვე არსებულს აუმჯობესებთ. რატომ უნდა წაიკითხოთ? წიგნი გაიძულებთ იფიქროთ კრიტიკულად და ეძებოთ უნიკალური გზები ბიზნესის ასაშენებლად. შენიშვნა: ამ წიგნებიდან უმრავლესი თარგმნილია ქართულ ენაზეც, რაც მათ კიდევ უფრო ხელმისაწვდომს ხდის.